მოგესალმებით, ეს არის კურიერი 12 საათზე, ახალ ამბებს სამთა გაზაშვილი გაგაცნობთ. პარლამენტი მთავრობას ნდობას დღეს გამოუცხადებს მინისტრთა ახალი კაბინეტი და სამთავრობო პროგრამა ახლა პლენარულ სხდომაზე გადის. იქამდე ირაკლი კობახიძის სამთავრობო გუნდს ფრაქციებმა ქართული ეცნობა და ხალხის ძალა დახურულ ფორმატში მოუსმინეს. პრემიერ-მინისტრის გარდა იცვლება თავდაცვის მინისტრი, თანამდებობას ირაკლი ჩიქოვანი დაიკავებს. ლელა ჯავახიშვილი მუშაობს პარლამენტში და მისგან მოუსმენთ დეტალებს. ლელა, რა ეტაპზე ან ნდობის გამოცხადების პროცედურა? Ირაკლი კობახიძე დღეს საკანონმდებლო ორგანოს დატოვებს უკვე ოფიციალური სტატუსით, როგორც პრემიერ-მინისტრის ხდომა, რომელზეც ეს გადაწყვეტილება უნდა მიიღონ ამ წუთებში იწყება. დღის განმავლობაში მან უკვე პლენარული სხდომის ფორმატში უნდა წარუდგინოს დეპუტატებს სამთავრობო პროგრამა, ისევ უპასუხოს მათ შეკითხვებს. იქნება სიტყვით გამოსვლებით, ბოლოს კი კენჭისყრა, რომლის შედეგადაც ირაკლი კობახიძე უკვე გადაინაცვლებს აღმასრულებელ ხელისუფლებაში. ოპოზიცია მის კანდიდატურას მხარს არ უჭერს, თუმცა პრემიერის დამტკიცებისთვის მათი მხარდაჭერა აუცილებელი არც არის, რადგან ამისთვის საჭიროა 76 დეპუტატის ხმა. ამის საკმარისი რესურსი კი უმრავლესობას აქვს. ისინი სრული შემადგენლობით უცხადებენ ნდობას მომავალ პრემიერს. ოპოზიციის მთავარი არგუმენტი კი, რატომ არ უჭერენ ხარს ისინი ირაკლი კობახიძეს, არის ის, რომ როგორც თავად ამბობენ, ამ გადაწყვეტილებით არაფერი იცვლება. კობახიძეს უსვამთ კითხვას: როგორ აპირებს ის სამუშაო ადგილების შექმნას და რის გაკეთებას აპირებს? ის კი პასუხობს, რომ მისთვის დღევანდელი მდგომარეობა მისაღებია და არაფრის შეცვლას არ აპირებს. მე რაც ვერ მოვისმინე აი ამ ხელისუფლებისგან არის, ისინი რას ფიქრობენ, საერთოდ წირდებიან თუ არა ვინმეს პენსიის ზრდას და რამდენი? Mă gândi aramnarul de bat, ce-mi gândi rom, e cocepși gada valda, trebuie să harza ucer, tauroba, simtoro, se fte igres, nici nu. Dar ce e, mă gândi, am o scadă bas, mă gândi, cocepi, o tu se mdă vădânem, patom cu bahizesta, ne vismier, sunt premier ministri, candidate, i-o da sa helebu. Ahal mosul ministre, scuela sa masu egit, habitro, rașe, i-o sleba, armoc, on dat. Am azi, ce-mi pasul se vădă ultro, araperi, ce-mi ni se vărti bundivart, vagzele, ce-mi zgarmi tare bas, premier ministri, i-o slebian, ce-i leba ministri, i-o ce-i solen magram. Savol de bulgaro, când a sărit mai întâi ucuar de samis mi-a ucedat, dar am inat cuas, i se ti sa o duri taxaus se Ირაკლი კობახიძე ministrobis კანდიდატებთან ერთად უკვე დარბაშია. Ministrთა კაბინეტში ერთადერთი ცვლილება შედის იცვლება მხოლოდ თავდაცვის ministri სამთავრობო პროგრამა. Დღეს პრემიერობის კანდიდატმა უმრავლესობასთან შეხვედრაზეც წარადგინა, გააცნო ის უმრავლესობის წევრებს და დღის განმავლობაში უკვე გაგრძელდება შესაბამისი პროცედურები. საპარლამენტო უმრავლესობა დარწმუნებულია, რომ ირაკლი კობახიძე აღმასრულებელ ხელისუფლებაშიც იქნება წარმატებული ლიდერი, რადგან ამბობენ, რომ მას აქვს ყველა საჭირო უნარი და არის პროფესიონალი. ირაკლი კობახიძეს იმისთვის, რომ იყოს წარმატებული პრემიერი, აქვს ინტელექტუალური შესაძლებლობები, აქვს გამოცდილება, აქვს უნარი წარმართოს პროცესების სწორად. შესაბამისად დარწმუნებული ვარ, ის იქნება კარგი პრემიერი და რა თქმა უნდა იქნება ჩვენი მხარდაჭერა. რა შეეხება ოპოზიციის მხარდაჭერას, მას ეს მხარდაჭერა არ ექნება სავარაუდოდ. Არ სჭირდება. ბატონ ირაკლი კობახიძე არის მართლაც გამორჩეული ჩვენი გუნდის ლიდერი. ჩვენ მივესალმებით მის პრემიერ-მინისტრობას. მე დარწმუნებული ვარ, ისევე როგორც თითოეული ჩემი კოლეგა და მეტიც, მე მინდა გითხრათ, რომ ოპოზიციის მთელი რიგი წარმომადგენლებიც კი აბსოლუტური უმრავლესობა დარწმუნებულია იმაში, რომ ბატონ ირაკლი კობახიძე იქნება უაღრესად წარმატებული პრემიერ-მინისტრი. Სუდი არის ის, რომ ოპოზიცია კლავაც დესტრუქციაზე არის მომართული. Მე ვისურვებდი, რომ მათ ქვეყნისთვის გაეკეთებინათ ქვეყნის სწორება, ქვეყნის საჭიროებას და ქვეყნის ინტერესებზე. ეს ქვეყნის ინტერესი არის, რომ იყოს კონსოლიდირება, იყოს ერთიანობა იმ საკითხებზე, რაც არის ჩვენი ქვეყნის სტრატეგიული ინტერესები. აი ამ ვითარებაში, როდესაც მართლაც ჩვენ განვაცხადეთ, რომ ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ ამისთვის, ვხედავთ აი ამ დესტრუქციას, მაშინ როცა არანაირი საფუძველი ამისი არ არსებობს.
Iar deputatul pe idarba și ucă e gribe bine, ramdenime cuci da iți grebas htoma, iți sa dahni sunt cu nahetrom, ale cu elisașuli, erobnul cioha și gamot scobili și evidesc htoma ta darba și e sari se tvari pasuhi, sau au dat parlamentul sta un ștomar is replica, se romulmați, chat mi stil tanda protocol tanda ca și rebit, mai sunt htoma ze e tvari și enișna misa. Trebuie să dăm că ceva stau robistui sunt dobis ca moți hate basta es rebian diplomatii uri corpusi se vrebi el ce bi sucue. Im copebian sa ca nu de blu organoși, a se vedea es reba sa hal hodam suelida, ai ram de nime cuci ugue, da i treba stoma, romul se cicneba. Enci scroie sucue trispolos, da am ca de scoti la bitira clicoba hrize sa ca nu de blu organo, da nu cue, acum sulebel heli supleba și gada inat sleps. Mai adlobă, Lela Javahishvili saubrav da pirda pir eterši, čuem parlamentul da plenarul shtomas, ratkoma da gamošebis mim dinareobis asklav da ubrundebit, mishnolovan fragmentep shemoktavazebt pirda pir eterši. Tarobis mombol khelmzvanelton tanamshrelobis shesakhab rustavioris eteriti saubra Amerikis elčma. Gamis kurierši Robin Daniganma ganatskhada rom Irakli Gobakhidzestan pozitivuri tanamshrelobis gamotsdeleba aks, igve gaimeora man Irakli Gharibashvilitan mimartebit. Amerikelma diplomatma sakartvelos da shertobus shtatebs shoris mchidro urtiertobas gausva khaze, misi tkmet kveqnebs zli strategiul partnerului barcaușirept. Mă expoziție urit anam șomloba, hal premier-ministru obis candidatan. Manam deț gargit anam șomloba mkonda, ra poziția zeț mușaobda. Imedi mă expoziție urit anam șomloba gagzeldeba cuenșoris, rodesat zigi premiera damtkitzdeba. Gargi urti ertoba mkonda premier-ministru Gharibashvilitan, ați măs vusur webz armat eba zahal poziția ze. Vulocavi mihc avebz rați măs premier obis perioci konda. Cuen gauk zalian zlieri strategiuli partneroba, arăcua ule brevi urti ertoba am tavroba. Opoziția stă în samocală cu sazogaduebis organizație ptanda aseve, copt halta șoris cavșiri. Ce mi pirveli prioritet iarom cavagrmao e strategiul lui urtiertoba. Esaris prezident Bidenista Blinkenis prioriteti. Mevi mușave am imartule bit schwada schwas peroși. Rece heba cuens orm hriv urtiertobas. Unda guaxov desrom, americii șerte bulistatebi, etferti valaze didim hardam cerie sakartolosi. Sakartolos dahmare bisahit, americii șerte bulmaștatebma ecusi miliardi dolari camoco. Sopol energetici, mezgarii magalili, cuvalt schedari napauni este chiar schra adamiani am scorplat gaza mezgarii de aclobi tot zdat cu mete saate este înciamut am mizis masam ati adamiani moi galamat gam xolod irti gadarcha. Geologii bise recomandatii sopol energetici din studii o jachia evacuire bolle. Upromet informații este chiar zone din David Sagareli magazinul David Rogoria uachlasit snobebe. Ucă să izleba, it cu astrom samzebro samașul operație, aris oficialul adasrulebuli samțuharul stichias causum scorplit scharam scorplit da mețcret schedarți. Mașul e mada ahlobit nahevari saatis țin miaculies din arehanisclis. Heobași, cotahnis țin ganscha de bagaca, tada operația șia geama mediastan. Samașul samsahuris uprosma. Rogorc isac hadebs, ametabze procese bi upro strapat gagzeldeba da uko džeri midgeba dasuptavebis samušaoebze. Am droistvis sagangebo situacijebs martis samsahuris mehandre mašelebis mier. Schrave gardasvili, schedari, amosvenebulia, faktivrat, ce davas rulet, zebnașveli zgonis dzieva, am impinarovsk, zizgatmeni dit, samușaovis, volo etapi am proistis. Identificire bulia, hoila gardasvili, amosnovilia, da, es procesire. Arasul Trumnevic, aria, samțoharat. Samzavro samășul operația titkmis 25 saati zganmavlobaši mimdinareobda ucqvet rezhimši dilis saatebši gapartovda areali da mehandzre mašvelebma gamoiqenes ukve naovebi da randomime kilometris sigdzeze ezebnen mecxre dakargul adamians aktistikis zonaši im adgila sadats ubedureba datrialda ekribebian adgilobrivebi daqoputa ojaxis tsevrebi megobrebi aseve cotakhnis cin ak imqopebodnen im skolis pedagogebi sadats stavlobnen samtsukharo daqupuli Mă misi o jachie, da, e rupa, ha?
Ce trebuie să mi-ți spui? Acum tu când mă uiți, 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 Igam de trei schiambe, pe practică, cartul este numită Mjdo Mareze, Mojara, Sede Bagdad, Cimet, care este de gada, Sede, Sopala, Suret, Mim de Baret, Sahara, Burtis, Chamor, Nishe, de gada, Obutau, Jahist, Arab, Zahlov, Lepsu, Samzim, Lepsu, Gans, Hadeba, Mamgam, Dinara, Zem, Parlament, ce practică, Sotoma, Zegar. Samzim, Rit, Ima Damianevis, Matio Jahevis, Megobrevis, Danteli, Kornis, Mimart, Romlevis, Kushin, Kushin, Zin. Se muajara și Bagdadi, Taigubnen, aseve, dragi cușem, trebuie să se înscrie la Samia Damien, da, gansa cu trebuli, Samzimare, Minda, Mișo Bidinașulis, Mimart, Kamotkoa, Medist, Aramad Gunlevs, Utra, Čueni, Samzimare, Taminar Tuli Drebiro, Amimar Tulebit, da, Hrmat, Vart, Tanzu Hrebulebi, am Sagit Hetan, da, ca și Rebita, Čueni Gulspeli, Samzimare, Mat. Ormul se va evacuația gahta se ajunge la Damasura, am știut suhuina, ale kizgamu, metzgrul, procesul de greță de buzi, indisis da sahleba și ganu, tarda metzgari smerci, am otan, licua gorghi de lami, sad horbul sahleb, tangacer de masă, greva, în schoate bizară, li armu, gamu, ucovia, metzgar sașe și cuce, biscan, mimo, alixebi, gada ketele, asuram și alu de bian geolog, teci gub, strom, lobi, ar să vă uite arabă și istaunen, adgazar ce bia, samă și alu de sabatul, brigade. Talina didi chmairo, dinaris chmairo, agegonebam dinare, sadrat midis es chebit, amovidna, mozura chebit, motxada chebit, raiko, vertu chedabit, bneli gamaiko, shegoshin davi vikuiret mere ro, asetim dgomare obaro, ravic ravisterun tlianat mtar, motxoteli goesida, ravi kavi khiznet sokalani akidan movida mtavro bidan as khalkhi sokalani, 80 saatande agegone, chvens periodulat movdiodi, dardagvit ovebia es Și de asta s-a zi, asta e centralul Zaze, centralul magistralei Gatvendelia, Sulad, în din area Obscatvendit Samșov, de Pala Temșie, Mečovul Pala Sopelșie, Romelic, Tasul de Ba, Hval. Sajara Scolis, directorul de buhalteri, dacă aveți samartal, dam soale, mă urim, mă gândesc, am să hură brim, gomare, am zgamă, că ne-am bicat, am să fost cu tunel, didio, de nobit, am zis, mi-tu sabes, dacă albi documente, dam za de bagamă, că ne-am să dau bine. Sau bari abhazeti, smit, hut, mete Sajara Scolis, am zgamă, el sada buhalter, ze, scola, zug, de cim de barabs. Cam zeb abhazeti, sa autonomie, uri, republică, zgamă, tu lebi, de cultură, sa ministru, smimar, tu sa putzul, ze, da, izgam. Procuratorul, snobit, bolor, vați, el zgamă, luba și bral de bule, mă rog, sa cu tara, se vei matan, dacă am și rebuli, schoape, rebi, sa bun, cu angari, șebze, samartul, brivi, sa putzul, zgare. Zedmeta Charles Hess, Nahavar Million Larzamete. Dar în șaul șudi din Tertmet, l-am de patim roba situalistii nepsorive, dacă au fost ține stari patim roba și aia parta. Հատարելուի գամուձեւիտ դադգինդա, ռոմ աբխազեթիս նոմեր 15-ը Սաջարո սկոլիս դիրեկտորմա դա ամավե սկոլիս բուղալտերմա 2015-2023 ծղեպշի թիտքոս դա սամիուլինեբո սամեուրնեո, ասեւե թանամդեբո բրիվի Սարգոսա դա դանամատիս դանիշնունեբիտ սաբանկո անգարիշեբսե սամարթրոբրիվի սապուզուլիս գարեշե նախևար միլիոն լարզե մետի զեդմետա չարիցխես, ռասաց մարցած ինաամդեգո դաե ուփնեն։ Սիսկլի սամրթի սակմեզե գրձելդեբա գամուձիեբա
Tbilisi sakalako sasamartlom gaiziera prokuraturis mtkitsebulebebi da damneshavet snoiranis mokalake romlosats gamozeba gansakutrebit didi odonobit narkotikuli sashvalebis ukanono shedzenas shenakhvas sakartveloshi shemotanas da saartashvelso gadazidvas edaoba. Uqabis tsnobit Iranis mokalakem satvarto avtomobilis misamelis karshi specialurad mozqobeli samalavit gasul tsal sakartveloshi shemotanas 77 kiloze meti heroinis shemtsvali nivtiereba narkotikimas bulgaretis mimartulebit gadakhonda. Amodrolad bradobuli dakaobisas narkotikul sashvaleba bupranopir Minis Shemtsol Abebs pirada dinakhavda sasamartlom pravdebuls 18 tsliani patimroba miusajamas chamerto satvirtots sakhmtsipos sasargeblot. Sasamartlo protseze gamokvleuli mtkitsebulebebit dadasturda rom Iranis Islamuri Respublikis mokhalakem satvirto avtomobilis misabmelis karebshi specialurat moqobili samalavit 2023 წელს საქართველოში უკანონო ჩემოიტანა განსაკუთრებით დიდი ოდენობით 80 კილოგრამამდე ნარკოტიკული საშუალება ჰეროინის შემცველი ნივთიერება, რომლის გადაზიდვასაც ბულგარეთის მიმართულებით ახორციელებდა. Ამავდროულად ბრალდებული დაკავებისას ნარკოტიკულ საშუალება ბუპრენორფინის შემცველ აბებს პირადად ინახავდა. Მას ბრალდება ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა შენახვის, საქართველოში უკანონო ჩემოტანისა და ტრანზიტით საერთაშორისო გადაზიდვის ფაქტებზე წარედგინა. Tbilisi sakalako sasamartlos gadatsqvetilebit bravdebuls sasjelis sakhit 18 tslit tavisqlebis akhveta ganesazura. Mas aseve danashaulis chasadenat gamoqenebuli satvirto avtomankana sakhamtsipos sasargeblot chamoerto. Ახლა ევროკავშირი რეალურად ჩვენი რეგიონია და ამასთან დაკავშირებით დიდ მნიშვნელობას ვანიჭებს საქართველოსთან სტრატეგიული დიალოგის დაწყება სამი შესახებ სამხრეთის პრემიერ-მინისტრმა ეროვნულ ასამბლეაში სამთავრობო საათის ფორმატში გამოსვლისას განაცხადა. Ნიკოლ ფაშინიანის თქმით, რეგიონში რეალობა შეიცვალა და ერთ-ერთი ფაქტორი საქართველოსთვის ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსის მინიჭებაა. Iarke vohpergakan, hangamankne. Kim kyanki kazmakerpman hamar. Sats mer ankakhutsyan arachi. Sheitsvala chveni regioni, sheitsvala mnishnelovani realobebi. Ert-erti aseti realobaa sakartvelos mier, Evrokavshiris tsevrobis kandidatis statusis migeba, rasats obyekturi gavlena aks regionze. Chvens or mezobels aks Evrokavshiris tsevrobis kandidatis statusi. Tu adre chven vambobdit sad Evrokavshiri da sad chveni regioni, akhla Evrokavshiri faktobrivat chveni regionia. Amkhri me vanichev mnishnelobas sakartvelostan Strategiului dialogis dațchebas. Somhur kartuli strategiului partnerobis declarația standa ca și rebit ce mi-ți liau tcoarom. I car se vitat cu el am imartule bagațerili. Amit gamohatulia oricuec nismutau robe bisneba. Țința uidnen telam drisesrikși.